Tamar Joba, me chica bar, me japoneri, japoneri bar, da mik bars. George, Sakarto Virus, Mikvars. Is Otsdeuxitlis, Iaponeli Motsekwave Tikaugia, Romelits, Sakartoloshi, Kartulik Ulturisa, the Chais Damza de Biscatsnobis Miznit Chamovida, Soredamitom, Igiahla Guris, Erterto Jashi Mushobs, the Chais Damza de Bis Technica Seufleba. I live in here, Odzurgeti, Chemi Megobari Aktshovrops. Մեծ գայդավծգուտեմ մաստան ճամով սոլի խավիդա ասե աղմով չնդի սակարտվելոշի, ուկվա եկուսիտվի առած ոզուրգետ չիվցխավրով, եպ օնի իդան օգտոմբերշի ճամովելի, սակարտվելոշի ուլամազեսի բունեբադա սա ինտերեսո Guriashi chais businessi parto daris gavtselebuli. Titkmis qvela ojaxs sakutari chais damzadebis traditsia aqs. Media sashualebis 30-amde tsarmomadgenels gaitsani sakartvelos parglebshi ki shesadzleboba gvkonda. Sopel baghshi, tsitelmtashi, anaselsa da guriantashi adgilobriv ojaxebs vstumrebodit. Sadats chais krepis da gadamushavebis protsesis nakhvis garda adgilobrivi chaits davagemovnet. Amas garda vestumret arqisa da chais satsarmos. Economic is Adam Gradigan with Arabisa Ministros, Tourismis Eronuli Administratis, Mhardacherit, Ozurgechi, Kartuli Chais, Irveli Festival, Gaimarta, Honisie Bashimonat Eleobas, Kartuli Chais, Otsam Demt Armoebeli, Sakartolos, Swadeswa Regioni Dani Rebda. Շենտեգի տեխնոլոգիի პირველ რიგში ხდება ჩაის ხნობა, რაც აუცილებელია, შემდეგ გრეხვაკეთ ხდება, ჩაის იგრი ხდება, ფერმენტაცია და შემდეგ ხმება. რამდენი სახის ჩაი გაქვს? ჩვენ გვაქვს 4 სახეობის ჩაი. ეს არის მწვანე ჩაი, ელიტარული ჩაი, მოცის ჩაი და ფოთლოვანი ჩაი. ფესტივალი იმისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ხალხმა გაიცნოს თითოეული ჩვენი დაგანის პროდუქცია და უკეთესად წარმოაჩინოს ჩვენი საძლევლობები. Mi am festivali შესახებ დიდი ხნის წინ გავიგე. Ჩამოვედი რათა დამეგემოვნებინა ქართული ჩაი და გავცნობოდი ქართულ კულტურას. Აქ უამრავი და უგემრიელესი ჩაია წარმოდგენილი გურიიდან და იმერეთიდან. Აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ქართული ხალხი ძალიან მეგობრული და სტუმართმოყვარეა. Მომწონ საქართველო და აქ მყოფი ადამიანები. Რა ყოფილა გურია ბევრს უკამათია, თუმცა ნათქვამია ყურით გაგონილს თვალით ნანახის ჯობიაო. გურიაში ნამდვილად თქვენი თვალით უნდა ნახოთ ის პარკები, რომლებზეც შესაძლოა აქამდე არც კი იცოდით. Გეტყვით რომ გიგანტური ჭაობის კვიპაროსები, ტიტა, ქაფურის ხე, ევკალიპტები, ბამბუკების ხეივანი და ხელოვნური ტბა შეკვეთილსა და ურეკს შორის წვერმაღალას ტყე პარკში მდებარეობს. Ამას გარდა ბლექსი არენას მიმდებარედ მსოფლიოს ლეგენდარული მუსიკოსების მომღერალი მონუმენტი ხილვა მუსიკოსთა პარკშია შესაძლებელი. Დაახლოებით 30 წუთი კი საქართველოს ყველა მნიშვნელოვანი ძეგლის დათვალიერებისთვის მინიატურების პარკში დაგჭირდებათ. Ჭიდან წამდე ჩვენთვის ეს ხარულოა რომ ხედავთ ციფრებს რომელიც არის მზარდია გურიის მიმართულებით ჩვენ რამდენიმე გამოკვეთილად საინტერესო ტურისტული პროდუქტი გვაქვს აღნიშნულ რეგიონში ჩვენ ბოლო ორი დღის განმავლობაში არაერთი მათგანი მოვინახულეთ და დღეს ვიმყოფებით მინიატურების პარკში რომელიც ჩვენს მოლოდინებს ფაქტობრივად გადააჭარბა ჩვენ ბევრს საუბრობთ იმის შესახებ რომ ალბათ ბევრად სწორი იქნებოდა რომ ყველა ტურისტის ტური იწყებოდეს აღნიშნული პარკიდან იქიდან გამომდინარე რომ ერთ ადგილას 30 წუთში ნახულობენ ყველა იმ ღირსშესანიშნაობას ქვეყნის რომელიც იმსახურებს შიდა ისევე როგორც საერთაშორისო ვიზიტორების ყურადღებას. Მას შემდეგ რაც გურიას ახლოდან ერთხელ მაინც გაიცნობთ, უკან დაბრუნების სურვილი მაშინვე გაგიჩნდებათ. მრავალწლიანი ტრადიციები ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რაც ამ მხარეს კიდევ უფრო განსაკუთრებულს ხდის.